გამარჯობა, ამ ვიდეო გაკუთვნილში განახებთ, როგორ გავაკროთ დაბლთა scroll bar-ი ჩვენ web design-დან. პირველ რიგში ნიშნავთ body tags, რაც მონიშნავს client designs და აქ წერთ overflow x hidden, რაც დამალავს x, ასე ვთქვათ scroll bar-ს. და refresh-ოთ და როგორ ჩანს ეს უკვე დაფარულია. მოდი ახლა დავამატოთ რაიმე კონტენტი საიტზე. დივში ჩავწერეთ ასე ვთქვათ კლასი ნიუსი, ანუ სიახლე. შემდეგ სათაურის ტაგი h2. შემდეგ სურათი რაიმე ამ კონკრეტული სიახლეს. ამჟამად არ გვაქვს. სიგანე გვაკეთოთ. და შემდეგ პარაგრაფი ამ სიახლეში სახებ ტექსტი. ოთერ ცათაური. შემდეგ სურათი. შენდო ტექსტი. მოდი ვნახოთ ხა რა გამოვიდა. ადგილის რაღაც დიდი ადგილია გამოტოვებული და ალბათ შეიძლება სურათის ბრალიც იყოს. ეს არის ვაფერი. ნუ შეგვიძლია პირდაპირ ვაფერში ჩავსვათ ეს და ეს გაასწორებს ამას. აი ვაფერ. და პირდაპირ შეგვიძლია აქ ჩავსვათ. ევადა აუჩილებს და ადგილები დავატოვოთ. ანუ მოვნიშნოთ ნიუსი. პირველ რიგში გვჭირდება h2 ტაგი. მოჟდან და მარცხნიდან მოუმატოთ პენინგი 10 პიქსელით. ხოლო ზემოდან და ქვემოდანაც 10 პიქსელი იყოს, რაც ნიშნავს, რომ გვჭირდება left and right-ის დაწერა. პირდაპირ შეგვიძლია 10 პიქსელი მოუმატოთ და 4 მხარეს მოუმატოთ ერთდროულად. შემდეგ client news მივუტოთ text align center. Вот сейчас შევადგენ ეს ყველაფერს.
არა, ნაკლებად კარგად ჩანს, რადგან გვერდზე ბოქსი ერთად მთვარე და მენიუც მარცხენა მხარეს არის გადმოტანილი. ანუ ეს მოვაშოროთ აქ. შეგვიძლია შემდეგ. არა, ამის მაგერ შეგვიძლია ოდნა გამოვწიოთ მარჟნივ. მარჯინით. ფიქსელი საკმარის იქნება. იბატონო. შემდეგ ტექსტსაც ტექსტის მოვნიშნოთ. ათი პიქსელი. რაც ესე ამას გამოვს. ამ შემთხვევაში ტექსტი ძალიან გრძელდება. ანუ უნჯობეს იქნება რომ სურათს არ გაცდეს. რაც ნიშნავს რომ მოგვიწევს ნიუსის სიგანის შემოკლება. ანუ ჩავწეროთ width სიგანე მივუწოდოთ 700 პიქსელი ან 600, რადგან ფოტო აქვს 500 პიქსელით. რამაც უკვე ტექსტი 2000-ზე ჩამოიტანა. ზოგადად საიტებზე, როდესაც შევდივართ, უმჯობესია რომ ერთ შეხედვით უფრო მეტი ინფორმაციის დანახვა შეგვეძლოს და მოგჯობია რომ ხა სუნთლიანად ყველაფერს დავაპატარაოთ, რადგან შევძლოთ ორი პოსტის დატევა მარცხენ და მარჯვნივ, მინიმუმ ორი პოსტის დატევა, რომ უფრო მეტი საშუალება იქნება, ასე ვთქვათ, საიტს რომ ყურადღება მიიქციოს მაყურებელს, ასე ვთქვათ, შემოსვლელი მომხმარებლის. ანუ თუ ერთი პოსტი არ მოეწონება, მეტი შანსია რომ უკვე მეორეს რომ დაინახოს ის მოეწონოს. მოდი ესე ვქნათ, ახლა და დავაპატარაოთ ჯერ 300 პიქსელამდე, ხოლო სიგანე დავაპატარაოთ 350-მდე. რას მოგცემს ეს? უკვე კარგად დავაპატარო და გვერდზე შეგვიძლია ზუსტად იგივენაირად ჩავსვათ სხვა პოსტი. შემდეგ ალბათ news დუპლიკეტი გავაკეთოთ. კლასი შეცვლა აღარ გვიწევს. პირდაპირ შეგვიძლია შინაარსი შევცვალოთ. მეორე ჩამოვიდა ქვემოთ. ეს რომ გვერდზე გადმოვიტანო, შეგვიძლია შემდეგნაირად მოვიქცეთ. ანუ warp-ში, warper-ში, ასე ვთქვათ, ჩვენ გვაქვს ყველაფერი, menu და ორი news. შეგვიძლია მოვნიშნოთ თითონს warper-ი. warper. შემდეგ ვუწერთ უკვე news. შემდეგ წერთ float left, როგორც მოვიგეცით menu-ს შემთხვევაში. რამაც გვერდზე გადმოიტანა ეს, ასე ვთქვათ, news-ი. ანუ ამით რა გავაკეთეთ? მოვნიშნეთ wrapper-ი და wrapper-ის დაკომდებარებაში ორივე news tag-ი, ან რამდენიც გვექნება და შემდეგ მოვუთითეთ float left გავრცელება მარცხნივ. რა დროსაც მან დაალაგა მარცხნიდან, ასე ვთქვათ, მარჟნივ ეს ორი პოსტი. ვერტიკალურის მაგიერ. Ну, დღეისთვის სულ ეს იყო. თუ დაგიხმარათ ეს ვიდეო გაკვეთილი, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.